მომხმარებლების ნაწილმა გააზიარა პუბლიკაცია, სადაც მოუწოდებენ კომპანია მეტას, რომ მეტამ არ გამოიყენოს მათი პერსონალური ინფორმაცია, კონკრეტულად ფოტოები, მსგავსი შინაარსით გამოქვეყნდა პოსტი, სადაც ისინი აღნიშნავდნენ, რომ თითქოს მეტა ხვალიდან, ანუ უკვე დღეს, აპირებს, რომ შეაგროვოს მომხმარებლების ფოტოები და გამოიყენოს ისინი. არაერთმა მომხმარებელმა გააზიარა ერთი და იგივე ტექსტი, თუმცა სიმართლე არის ის, რომ ეს არის დეზინფორმაცია და არანაირი სიახლე ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. ამას უკვე გამოეხმაურნენ კიბერსპეციალისტები სოციალურ ქსელის ქართულ სეგმენტში, მათ შორის არის ნანა დიხამინჯა და ასევე ანდრო გოცირიძე. არ ვიცი, რას ემსახურება ეს კამპანია, მაგრამ ახალი არ გახლავთ, წლებია გამოჩნდება ხოლმე. საფრთხეს არ შეიცავს, დაკოპირებას გთხოვთ, შესაძლოა რამე ალგორითმს ტესტავდეს ინიციატორი ან კავშირებს იკვლევდეს ვინმე. მოკლედ, მარტო კოპირებით საფრთხე არ დადგება, დანარჩენი სტანდარტულად ბმულზე არ გადავდივართ უცხოფალს ან ვიდეოს არ ვხსნით, აღნიშნავს კიბერსპეციალისტი ანდრო გოცირიძე. აღსანიშნავია ის, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როგორც უკვე გითხარით, მაგალითად ჯერ კიდევ 2022 წელს ინგლისურ ენოვან მომხმარებლებს შორის გაზიარდა მსგავსი შინაარსის პოსტები, სადაც ითხოვდნენ კომპანია მეტასგან, რომელსაც ეკუთვნის ფეისბუქი და ინსტაგრამი, რომ არ განახორციელოს ეს წესი და შეცვალოს ამ ფოტოების შეგროვების წესი. გარდა იმისა, რომ ოფიციალურად კომპანია მეტას არცეთ წყაროსში არ ჩანს და არ გამოქვეყნებლა მსგავსი ინფორმაცია, რომ იქნება რაღაც ახალი წესი ფოტოებთან დაკავშირებით, არცეთ ავტორიტეტულ მედიას ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ გაურცელებია, არცელებენ მხოლოდ მომხმარებლები სოციალურ ქსელში. როგორც მაგალითად გამოცემა სნუფსი აღნიშნავს, ფაქტების გადამოწევლობა ჯერ კიდევ 2012 წელს გამოქვეყნებულ პოსტებს შორის იპოვეს ასეთი შინაარსის პოსტი. შესაბამისად, ეს უკვე წლებია ტრიალებს ინტერნეტში. რაც შეეხება პერსონალურ ინფორმაციას და რატომ არის ეს პოსტი დეზინფორმაცია, სიმართლე არის ის, რომ კომპანია მეტა უკვე რეგისტრაციის დროს, როდესაც მომხმარებელი რეგისტრაციას გადის და ჰქონდეს ფეისბუქზე ანგარიში, უკვე თანხმდება იმას, რომ კომპანია მეტა მასთან დაკავშირებით აგროვებს პერსონალურ ინფორმაციას. ამ შესახებ ის ღიად ლაპარაკობს, თქვენ შეგიძლიათ მათ ოფიციალურ ვებგვერდზეც იპოვოთ ამის შესახებ ინფორმაცია და კონტენტი, რომელსაც მომხმარებელი აზიარებს, აგროვებს სოციალური ქსელი. ჩვენ ვაგროვებთ კონტენტს, პოსტებს და სხვა ინფორმაციას, რომელსაც აზიარებს მომხმარებელი, როდესაც იყენებს ჩვენს პროდუქტებს.